კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ჩვენი სტუმარია მამუკა გიორგაძე, გააცნეს მეორე ნაწილის სტუმარია მამუკა გიორგაძე, სახალხო პარტიის თავმჯდომარე. თავკაცი ჯობია. როგორც სიტყვით. თავმჯდომარე. გამარჯობა მამუკა, მადლობ რომ ხარ ჩვენთან ერთად, ხარ ჩვენი სტუმარი. მამუკა, მე და ნანა საუბრობდით დევდარიანი, ხო? აი იმ ფასეულობებზე, იმ ღირებულებებზე, ახალგაზრდების მდგომარეობაზე. დღეს მოდაში მოწყვლადი ეს სიტყვა. ადვილად მოწყვლადი ახალგაზრდობა ყავს, ვინაიდან განათლება უნარჩვევებზე დაფუძნებული განათლება, რასაც საიდანღაც კარნახობენ, ხო? ოჯახური მდგომარეობა, ოჯახები, დანგრეული ოჯახები, დედმამა, წასული საზღვარგარეთ. აი ეს ყველაფერი გესმით, აი ყველაფერი ერთად ქმნის ძალიან სერიოზულ პრობლემას და აი ამ პოლიტიკურ კორტნაობაში და ძიძგილობაში ისეთი შთაბეჭდილება რჩება ხანდახან, რომ ყველაზე მთავარი, ხო? ყველაზე მთავარი ჩვენს ახალგაზრდობას ვისაც არ ეზარება, ჩვენს ახალგაზრდობას ხიბლავს იმ რაღაცა, იმ ცუდი შეხედულებებით, რაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ განაიმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ეგოისტურად და პირადულად რაც მიგვაჩნია რომ საქართველოს არ წაადგება. აი ამ პრობლემას თუ ხედავ დღევანდელ საზოგადოებაში და არა მარტო საქართველოში, აი გავიხედოთ ხო რა ხდება იგივე ამერიკაში. ყოფილი კუკულის კლანები ეს როგორც ყოველთვის ძირითადად დემოკრატები დღეს რასიზმზე ველაპარაკებიან. აი რაღაცა საოცარი სუმბურული ვითარებაა, გისმენ მამუკა? დიდი მადლობა. და იმიტომ მოგიწვიეს ფოთაშორის ეს შენი თემებია. ეს მიმდინარე პროცესი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ბუნებრივი პროცესი. ეს არის ბუნებრივი დუღილის პროცესი. ყველა ეპოქას თავისი თემა და თავისი მიმართულებები ჰქონდა. თავისი ფორმა, დუღილა და სახე. ყველა ეპოქაში წინა პლანზე ამოდის რაღაც საკითხი და შესაბამისად ყველა ერი, ყველა სახელმწიფო ამ წინა ამოწეული საკითხის მიმართ ამ გამოწვევის მიმართ მომზადებული ადეკვატურია და ასე შემდეგ. ახლა სიტყვა ადეკვატური ვახსენე და იმ წუთში გამახსენდა ისრაელში არის სამსახური, სოფლიოში სადაც კი რამე სიტყვა გაჩნდება, ახალი სიტყვა, იმ წუთში იწყებენ ებრაულად მისი შესატყვისის დამკვიდრებას, სიტყვის დამკვიდრებას. ჩვენ კლასტერებზე და ნუ ახლა ჩვენ ძველი თაობა ვართ, ჩვენ დროს კუტოკს უძახთით მაგათ, რა ქვია, რუსული გავლე კუტოკი ერქვა, რა ქვია. მაგას დღეს კლასტერს უძახიან და ასე შემდეგ. და ყველა ნორმალური ერი და ყველა ნორმალური სახელმწიფო ნორმალურ მდგომარეობაში მყოფიერი უბრალოდ ცდილობს რომ შეინარჩუნოს წინასწარვე განსაზღვროს, იმიტომ არის უსაფრთხოების სისტემები, იმიტომ არის ანალიტიკური სამსახურები, რომ წინასწარვე განსაზღვროს მოდის ტენდენციები, რომ მას დახვდეს შესაბამისად და რაც შეიძლება მინიმალური დანაკარგი განიცადოს. ხანდახან არის რომ შეიძლება გამოეპაროთ რაღაც მოვლენა, ასეც ხდება, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერს ვერ გათვლის, მაგრამ როგორც წესი ეს სახელმწიფოები ამას ხდება მომზადებულად. და არსებობს სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებიც მზად არიან იმისთვის, რომ თავთავიანთი კუთხით წინააღმდეგობა გაუწიონ. უბრალოდ ამ ქვეყნებისგან განსხვავებით და ამ ქვეყნის მოსახლეობისგან განსხვავებით, ჩვენი ერი და ჩვენი სახელმწიფო აი ასეთი მუშაობისთვის სამწუხაროდ დღეს არ არის მზად. არა თუ წინსწრებით, არამედ მიმდინარე ამოცანების გადაწყვეტის დროსაც კი კარგავთ იმ აუცილებელ მობილურობას, რომელიც გჭირდება. არადა ჩვენმა წინაპრებმა ეს ჩამოგვიყალიბეს. ყველაფერს თავი დავანებოთ, ნებისმიერ დღეს მოვლენაზე თუ სხვა მიმდინარე მოვლენ სხვა საკითხებზე ილია ჭავჭავაძეს ჰქონდა 150 წლის წინ პასუხი გაცემული. მას ჰქონდა პასუხი, მან იმ პერიოდის შეიძლება 10 არც კი სოფლიო მოაზროვნეს შორის ჩვენ მოვიაზროთ, რომელმაც თქვა, რომ მე-20 საუკუნე ეს იქნება ადამიანის თავისუფლებისთვის ბრძოლის საუკუნე, დეკოლონიზაციის საუკუნე, ერთად თვითგამორკვევისა და სახელმწიფო ჩამოყალიბების საუკუნე. ამიტომ ქართველო ერო მე გააღვიძებთ, რომ ამისთვის მოვემზადოთ და თქვენ გვერდზე გადაბრუნდებით და არ მისმენთო. დღესაც არ უსმენთ.
ისევე როგორც დაიწყო მან სახელმწიფო ინსტიტუტები ჩვენ ჯერ როგორ დაიწყო თვითქმარი თვითმართვადი ეროვნულ საგანმანათლებლო კულტურული დაწესებულების გზით ასე ვთქვათ თვითშეგნების განვითარება მოსახლეობის და თვითიდენტიფიკაცია იმ ღირებულებებთან რომელიც ქართულია ენდემურია აქაურია თავისი შესაწყისები მისცა ჩვენ რომ დღეს ვსაუბრობთ სოლიდარობაზე, თანადგომაზე, ტოლერანტობაზე, შესაწყისები მისცა ყოველივე ამას ქართულით თვითონვე სახელდება გააკეთა თვითონვე ამ ყოველივესი და ჩამოაყალიბა კაფიო მკვიდრი სისტემა ქართული ღირებულებებისა. დღეს ჩვენ უბრალოდ აი ეს მემკვიდრეობა, ისე როგორც სხვადასხვა დღეს ხსენებარი წმინდა იოანე შავთელგაენათელისა, დიდი ქართველი მოაზროვნისა, მწერლისა, ეპისკოპოსისა, ჩვენ მარტო აი ამ ადამიანების და შეგვეციოს მისი მადლი, ამ ადამიანების გამოცდილებაზე დარწმობით დღეს შეგვიძლია ნებისმიერი მიმართულებით პასუხი გავცეთ ნებისმიერ შეკითხვას. უბრალოდ სამწუხაროა ის, რომ ეს წერმა იცის ჩვენ ამას არ ვაქცევთ ყურადღებას, ჩვენ გვამყოფებენ ქაოსის მდგომარეობაში, მუდმივად დესტაბილიზაციის დაძაბულობის მდგომარეობაში, მუდმივად სახანძრო, ასე ვთქვათ, რაზმის რეჟიმში ვცხოვრობთ, სადღაც გაჩნდა ხანძარი, გავარდებით იმის შესაგრობად, მე ამ დროს სხვაგან გაგვიჩენენ, გამოვარდებით ის ბოლომდე არ ჩავაგროთ ხანძარს მესამე, მეოთხე. აი აქ ხელში გვეცლება ამ ადამიანების მიერ ჩამოყალიბებული როგორც ღირებულებათა სისტემა, ასევე მრავალი თაობის ბრძოლით მოპოვებული საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება და საკამათოდ გაგვიხადეს ის მცნებები, რომელიც წესი და რიგით საკამათო არ უნდა გამხდარიყო საქართველოში, იმიტომ რომ ქართულ საზოგადოებრივ აზრს და ქართულ მოაზროვნეებზე ამ მოვლენებზე თავისი აკადემიური არგუმენტირებული პასუხები აქვს დადებული, უბრალოდ ჩვენმა თაობამ ეს უნდა აიღოს და გამოიყენოს ყოველდღიურ ცხოვრებაში. კი, ყოველდღიურ ცხოვრებაში, მაგრამ ესე არ ხდება, ხო? ეს უკვე ჩვენი პრობლემაა. ეს უკვე ჩვენი პრობლემაა, ნინო. უკვე ჩვენ ვერ ვახერხებთ ამას და შესაბამისად ვერ ვახერხებთ ერთი რამის გამო. იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს საზოგადოებრივი თვითკმარი და თვითმართვადი ინსტიტუტები. აი, რასაც ილია ჭავჭავაძე საუბრობდა. ჩვენ არა გვაქვს ასეთი ინსტიტუტები. ჩვენთან საზოგადოება არ არსებობს. ჯერ კიდევ ჩვენ საბჭოთა რეჟიმში ვიმყოფებით, იმიტომ რომ სახელმწიფოსაგან თავისუფალი და სახელმწიფოსაგან დამოუკიდებელი საზოგადოება ჩვენ არა გვაქვს. ჩვენ არა გვაქვს ისეთი საზოგადოება, რომელსაც შეუძლია იქით მოახვიოს საზოგადოებას, სახელმწიფოს თავისი აზრი, პირიქით, დღეს სახელმწიფო გვიქმნის ჩვენ საზოგადოებრივ აზრს, манипуляციას აკეთებს სხვადასხვა ამ საზოგადოებრივი ჯგუფების და სწორედ ამიტომაც ვარ ამ მდგომარეობაში. აი ნახე რა არის, არა მხოლოდ ჩვენი სახელმწიფო გიქმნის ამას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ არა, რომ გარკვეული არასამთავრობო სექტორი თვითონ უქმნის ამ სახელმწიფოს და იმაში ჩიხში აყენებს და აიძულებს რომ ესა თუ ის თემა იყოს. მე ვერ დაგეთანხმები ნინო ამ საკითხში, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს ბერკეტები. ხო და არ იყენებს ამ ბერკეტებს. ესე იგი, რადგანაც არ იყენებს, ნახეთ რა ხდება. სახელმწიფო დღეს მოქმედი სახელმწიფო, ანუ ხელისუფლება ამ შემთხვევაში, სახელმწიფო გვერდზე გავწიოთ, ხელისუფლება ცდილობს რომ მან ხან ფანჯარა გამოაღოს, ხან კარები გაუხსნას, ხან ქვია პატარა ასე ვთქვათ ფორტოშკას როძახიან რას ქვია. აქვია იმას, ხან კიდევ თუ საზოგადოება მოეშვება დიდი ალაყაფის ჭიშკარის გაუხსნას და ამ ტერიტორიაზე შემოყავს სხვადასხვა არასამთავრობო თუ სამთავრობო თუ ოპოზიციური თუ არაოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფები, რომელიც აქ არაარსებით თემაზე იწყებს, ასე ვთქვათ, ნავის სახელმწიფოს გაქანებას, ეს ერთი მომენტი, მეორე მომენტი ქმნის დესტრუქციას და ქმნის, ასე ვთქვათ, დაძაბულობას ქვეყანაში, ქაოსს ქმნის ქვეყანაში და ამ ქაოსის პირობებში ამ ხელისუფლების შეუცვლელობა დგება დღის წესრიგში და გეუბნება ამ ქაოსს შემსგარდა ვერ მიხედავს ვერავინ. აი ყველა ხელისუფლება თვითონაც ვერ ხედავს, ხო? ის ვერაფერს ვერ ახერხებს. თვითონ აი ახლა ერთი მომენტი რა. თვითონ ძალიან კარგად უვლის თავის თავს. თავის თავს კი. ხო, მას ხო ამოცანა არ აქვს. მას არ აქვს ამოცანა მიხედოს სახელმწიფოს. ჩვენ მოგვიარს. ხო, მას ამის ამოცანა არ აქვს. მიხედავს თავის თავს და შესაბამისად თუ ერთი გადააბარებს მეორეს, ამით
ერთად კაც თუ შეექმნება პრობლემა, ისე ჟანრის კანონია რა. არა, მოისმინე აი ეს არის ჩვენი თავარი პრობლემა. კაი, ნახე როგორი სიტუაცია. სააკაშვილმა მიხედა თავის თავს, ის იძულებული გახდა დაეთმო, იმიტომ რომ დასავლეთმა უთხრა მორჩა ახლა, დამთავრდა. ანუ რა არის, იცი, არჩევნებიც კი სამწუხაროდ, რაც არანაირი შედეგიც არ უნდა დაიდოს აქ. ხო? აი გააჩნია ამას როგორ სამართლებრივ საფუძველს, რამდენად დაინახავს ამაში სამართლებრივ საფუძველს დასავლეთი. როდემდე უნდა ვიცხოვროთ, ესე მე უბრალოდ სვავ კითხვას. უფრო მეტიც, რომელი ხელისუფალია, აი ეს 21 საუკუნეში, რომელიც ფსონს ხალხზედებს. ესე იგი ვისი ხმებითაც მოდის, აბსოლუტურად არ აინტერესებს ისინი. ისევ არის სწორება დასავლეთზე. და ეს მე არ მაინტერესებს ხა ვისი ბრალია, ამისი ბრალია, იმის მე ვცხოვრობ ამ მოცემულობაში, მე ვიბრძი, მაგრამ არაფერი არ იცვლება. ჩვენ ცხოვრობთ მოცემულობაში. ეს არის ჩვენი მოცემულობა. ჩვენ ცხოვრობთ მოცემულობაში, როდესაც ორი გზა არსებობს ვითარებიდან გამოსვლის. ერთი ნებაყოფლობით, თავისი ნებით, სურვილით, მაღალი პასუხისგებლობით მე რამდენი წელია ამაზე ვსაუბრობ ხელისუფლება აკეთებს ქვეყნისთვის საჭირო საქმეებს, ან შეიძლება შეეშალოს, შეიძლება ბოლომდე კარგად ვერ გააკეთოს, მაგრამ ის არის სახელმწიფოზე მზრუნველი ხელისუფლება, ან მეორეა საზოგადოება თავის თავში მოძებნის ნებას, იპოვის ძალას იმისათვის, რომ აიძულოს მოქმედი ხელისუფლება გააკეთოს საქმე, ან და ჩამოაცილოს ის ხელისუფლება ძალაუფლებას და თვითონ აიღოს ძალაუფლება ხელში. მე რამდენი წელი ამას ვერ ვახერხებ. რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, ეს ორი გზა არსებობს. თუ კი პირველი არ გამოდის ნებაყოფლობით, მაშინ უნდა დაისვას საკითხი, რას ვაკეთებ ჩვენ და აქაც ჩვენი დიდი წინაპრების სხივი მიგვიძღვის წინ და როგორც ილია ჭავჭავაძე ბრძანებდა, ყველამ ერთმა და თითოეულმა ცალ-ცალკე უნდა შევძლოთ ის, რომ დავიცვათ ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესები, სადაც კაცი არ არის, ამბობს ილია, იქ არც საზოგადოება არ არის. სადაც საზოგადოება არ არის, იქ არც ხალხია და სადაც ხალხი არ არის, იქ არც სახელმწიფო არ არის. აი ჩვენ ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით და საზოგადოება ეს არის პიროვნებათა კრებული. საზოგადოება არის პასუხისმგებლობიან პიროვნებათა კრებული. პიროვნება რითი განსხვავდება ინდივიდისაგან? პასუხისმგებლობით. აი ამ უპასუხისმგებლო ადამიანთა ენერგიის ხარჯვა და უნებისყოფო, ნების დეფიციტის მქონე, უნებისყოფოს არ ვიტყვი, მქონე ადამიანთა ხარჯვა, ენერგიის ხარჯვა და არაორგანიზებულ ადამიანთა ენერგიის ხარჯვას არასოდეს არ მოუტანია შედეგი და არც არასოდეს არ მოიტანს შედეგს. ამიტომ პირველი გზა არის, ეს არის პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი თვითკმარი, თვითმართვადი ჯგუფების შექმნა, იმ გარემოს შექმნა, სადაც შესაძლებელი იქნება კონკურენციის ნიადაგზე წამოვიდეს ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი და იმის ნაცვლად, რომ დღეს ჩვენ ვილაპარაკოთ, თავარი თემა არის რურუა არის თუ არა პოლიტპატიმარი, იმის ნაცვლად უნდა ვლაპარაკობდეთ დღეს სახელმწიფო განვითარების მიმართულებებზე, უნდა საუბრობდეთ აფხაზებზე, რურუა არის თუ არა პოლიტპატიმარი და ასე შემდეგ. აი გეკითხები. ნუ მე ამას ვერ მივიღებ, მაგრამ ეს ახლა ისევ გადამიხარ, შენს გადამიყვან იმის ნაცვლად, რომ ვისაუბროთ ჩვენ ახლა აი ამ სახელმწიფოებრივ აუცილებლობაზე. იცი რა, აუცილებელი კი არის, მაგრამ დაუშვით რომ გაცნუნე, რომ ამ არა, რაშია საქმე, იცი რომ აი მოცემულობა როგორია, იცი, აქამდე დადეს. აი რურუ არის რატომ დავიყვანეთ აქამდე? რატო ჩავბარდით ყველა ხელისუფლებას? რატომ არ მოვითხოვეთ? მე ვარ ჟურნალისტი. რატომ ახლა თქვენზე ჩემზე არ არის? ხო. ზოგადად რატო ჩავბარდით? მე ასე არცეთ ხელისუფლების მომხრე არ ყოფილა. მაგრამ პოლიტიკური არა, ნახე პოლიტიკური ძალა ხარ, რატო ჩავბარდით? რაც შემეძლო, მე ხალხი არ მომიტყუებია, არ მithქვამს რომ ამისგან რამე კაი გამოვაო, ყოველთვის ვეუბნებოდი, რასაც ახლა ვამბობ, ხალხო, ჩვენით უნდა გავაკეთოთ. და უნდა ვიცათ ისე ილია ჭავჭავაძეს დავესეცხები, რომელიც ამბობს რომ ჩვენს გარეშე ჩვენი ხსნა სიზმარია და თუ ჩვენ არ გავაკეთებთ ამას ვებრძანებს, მაშინ სხვისგან სიკეთეს ნუ ველი. ნებისმიერი ხელისუფლება, თუნდაც თქვენ იყოთ, თუნდაც მე ვიყო. თუ კი მის გვერდით ან თუნდაც წინააღმდეგ არ დგას საზოგადოება, ან ყველაზე უკეთეს შემთხვევაში შეიძლება ცდუნდეს
და ყველაზე უარეს შემთხვევაში გამოიყენებს ამას თავის პირადი კეთილდღეობისათვის. ძალიან მალე არის არჩევნები. პრობლემა არის ჩვენში. აბსოლუტურად და ჩვენ ველოდებით ცეცხლზე ამხედრებულ რაინს, რომელიც მოვა, დაგვაყურებს ჩვენს კეთილდღეობას უზრუნველყოფს და მერე გვიკვირს, ნუ რატომ არ აკეთებს ეს ამას და არ ქონდა სურვილი ამის გაკეთების და ნუ ახლა რატომ უნდა გააკეთოს? არა, მესმის, ნახე, მესმის. სახარებაში არის. მეგობართანაც რომ მიხვიდეო. თუ კაკუნს არ შეწყვიტაო, ღამეო. იმის გამო თუ მანდა მაინც არ უნდა ადგომაო რა, ამის გამო შეიძლება არა, მაგრამ იმის გამო მაინც ადგებაო, რომ ეს არ დამანებებს, თავს და ჯობია გაუღო კარებიო. ანუ ჩვენ თუ არ შევწყვიტავთ სწორად, როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, ითხოვთ, მაგრამ ბოროტს ითხოვთო, არასწორად ითხოვთო და არასწორად რო ითხოვთ, იმიტომ არ გაზდებს უფანიო, მოითხოვეთ ღვთისათნო. საქმე და გამოგივათ. ამიტომ ჩვენ თავში უნდა მოვძებნოთ ეს პრობლემები, ჩვენ თავში უნდა ეს ნაკლოვანებები და იმ გზით, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა განსაზღვრეს, ეს არ არის ჩემი გზა, თქვენი გზა, სხვისი გზა, რომელიც განსაზღვრეს ამ ადამიანებმა და რომელსაც ჩვენ ვენდობით და დარწმუნებული ვართ და ჩვენი გონებითაც ვეთანხმებით, აი ამ გზაზე უნდა წავიდეთ, შევქმნათ ასეთი ინსტიტუტები, ერთობლივად, ცალკე და აი ძალიან ილია ჭავჭავაძეს ვინც იცნობს თითქმის უმეტეს თავის წერილში ყველგან აქვს ფრაზა ყველა მერთადაც ვიოლონს აცალკე ყველა მერთადაც ვიოლონს აცალკე აი ის ამ კუთხით პიროვნების და საზოგადოების ჰარმონიულ ურთიერთობაზე საუბრობს ნახე ილია ჭავჭავაძე რაზე საუბრობს არ საუბრობს იმ თემებზე რომ რაღაც განყენებულ თემებზე და ყველა ერთად უნდა არა ბედნიერ მორიგებაზე რომ ფენა, კლასი, ჯგუფი, ბედნიერ მორიგე ყველას ადგილია საქართველოში. აი დღეს ეს ეშლება ჩვენ ზოგიერთ ფსევდოლიბერალს. რომ ამიტომაც ეჭკირება ილია ჭავჭავაძე ყელში, რომ ყველას ადგილია საქართველოში, ოღონდ ერთმანეთის დაუჩაგრავად და დაუმონებლად. აი ხაზგასმა შეიძლება სიტყვები მეშლება, მაგრამ შინაარსი ასეთი არის. ყველამ უნდა მოძებნოს ბედნიერი შერიგების ეს მომენტი რომ ერთიანი საზოგადოება მივიღოთ საქართველოში. ჩვენ სამწუხაროდ არა, ჩვენ ისევ და ისევ კლასთა ბრძოლაზე ვართ გადასული და მოწინააღმდეგე პარტია თუ მოწინააღმდეგე ჯგუფი კლასობრივ წრად მიგვაჩნია. ეს კი ნოყიერი ნიადაგია, შიგნით თუ გარეთ წრებისთვის, რომ გამოვიდნენ და ერთქვეშ დააკენონ ის ფასეულობები, რომელიც მრავალათასწლოვანი ისტორიის განმავლობაში გამოიმუშავა ქართველმა ერმა. და აი ამას აყენებენ ერთქვეშ იმ ღირებულებებს, რომელიც ჩვენია. ვინ აყენებს? ყველა, ვისაც ამ შემთხვევაში, როგორც იტყვიან, რომ სხვა მიმართულებით ვერ განვითარდა და ახლა საქართველოს წინააღმდეგ და საქართველოს დესტაბილიზაციის და საქართველოს ფასეულობების წინააღმდეგ მრავალი მოიპოვება დამფინანსებელი და ასე ვთქვათ მასტიმულირებელი. ამიტომ ძალიან ბევრია, თუნდაც დღეს რო სამოქალაქო სექტორს უძახიან. და ეს სამოქალაქო სექტორი სწორედ ამ ხელისუფლებების მიერ შექმნილი ნოყიარი ნიადაგის პროდუქტი არის და მეორე მხრივ თლაც მე არასოდეს არ ვარ რომ ხელისუფლებებს დავაბრძანო ჩვენ დავთმეთ ეს სივრცე როდესაც რუსთაველზე იმ ლოზუნგების გარდა რომელი ლოზუნგებიც იმ ლოზუნგების ნაცვლად რომელიც ისმოდა 30 წლის წინ დღეს ეს ლოზუნგები ისმის ეს ჩვენი ბრალიც არის როდესაც სამოქმედო არეალში დავტოვეთ მარტო ორი სიტყვა ჯოს და წადი მეტი ხო ჩვენ არეალში არ არის რა ჩვენს პოლიტიკურ არსენალში არ არის ჯოს ვინც მოვიდა გაუმარჯოს და წადი შუაში არაფერი არ არის რატომ მოდი ამ თემაზე ვისაუბროთ აი სამოქალაქო სექტორი დღეს არ საუბრობს აფხაზეთზე არ საუბრობს ხინვალზე არ საუბრობს ბიზნესზე საშუალო და მცირე ბიზნესზე სახელმწიფოს შექმნაზე რომელიც არის სახელმწიფო უსაფრთხოების გარანტი ჩვენ ბიზნესზე ვსაუბრობთ ფულის შოვნის და დასაქმების თვალსაზრისით ესეც ძალიან კარგია მაგრამ თემ სოფლიოში პოლიტიკაშიც იმიტომ გვინდა მასწავლოთ საშუალო და მცირე ბიზნესში დასაქმებულები არის 70-80% თემსოფლიოში აი ეს არის სწორედ სტაბილურობა ყველგან როდესაც შენი პირადი ბიუჯეტი ქვეყნის ბიუჯეტზე დიდია ან და როცა ლუკმაპური არ გაქვს სახში ორივე შემთხვევაში ვერ იფიქრებ სახელმწიფოზე უკვე შენი გონება სხვაგან რბის მაგრამ თუ კი აი ამ მიმართულებით წახვალ შენ იფიქრებ სახელმწიფოზე და როდესაც ილია ბრძანებდა დღეს ძალიან ისე გამომივიდა ბევრი ციტატა რომ ხშირად ბრძანებდა რომ სწორედ ახლა ვიფიქრობ ილია ნამდვილად აღარ არის ცოცხალი როდესაც ილია
ილიას აზრებია სიცოცხლის უნარიანი ხო და მაგას ახლა მე უტრირებას ვახდენდი ეს რო ღვთისგან სათნოა ჩვენ წლების წინ საქართველოს ეკლესიის გადაწყვეტილებითაც ვიცით რომელმაც წმინდანად შერაცხა და არ დამოვიწყება მისი უწმინდესობის ქადაგება ახალგაზრდებთან მიმართებაში და დღეს მე მინდა ვისარგებლო და გავიმეორო ის ფრაგმენტი ახალგაზრდებს გაუჩნდა წინამძღოლი ეს რა პერიოდია მინდა შევახსენო 87 წელია ესე იგი გუგუნებს საქართველოს უბრალოდ იწყებს გუგუნს ათობით და ასობით ახალგაზრდა ეძებს მიმართულებას თავისი საზოგადოებრივი პოლიტიკური ცხოვრების განვითარებისა და ამ დროს გვეუბნება ახალგაზრდებო აი აქ მიდით კომუნისტების პერიოდია საკმაოდ ყარად არის კომუნისტები ჯერ არც მალტის შეხვედრაა და არც რეიკავიკის და ჯერ კიდევ ასე ვთქვათ გუგუნებს რო იწყებიან საბჭოთა კავშირიც და არ ჩანს თითქოს მისი დასართული ხო მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში თლათ ასე რომ მალე დამთავრდება ეს საზოგადოების 99% ამას ვერ გზნობს აი სწორედ იმ დროს გვეუბნება ნახეთ ილია გაგცემთ თქვენ შეკითხვებზე რას თქვენ გაწვალებთო ხო უწმინდესი პირდაპირ პოლიტიკურ დოქტრინას უარ წარმოადგენდა და ჩვენ გვიწყდა ყველას რომ რას თქვენ გაწვალებთ ამ კითხვებზე პასუხი აქვს ილია ჭავჭავაძეს მიაკითხეთ ილიას როგორც წმინდას ლოცვით და როგორც მოაზროვნეს კითხვით და იქ არის პასუხი ამ კითხვებზე და სწორედ იქ არის პასუხი როცა პიროვნება ნაწილია საზოგადოებისა და მხოლოდ ამ საზოგადოების შიგნით პაულობს ის და საზოგადოებასთან ერთად პაულობს ბედნიერებას. ხო და დღეს ნახე როგორი სიტუაცია დღეს ახალგაზრდებს ეუბნება რომ საზოგადოება გართმევს თავისუფლებას. სახელმწიფომ დაგიბრუნა ცოტა თავისუფლება, მაგრამ საზოგადოება რომელიც არ გიტოვებს თავისუფლებას, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ეხა შენ თავისუფალი თუ ხარ და უმცირესობაში თუ ხარ, ესე იგი მაგარი ხარ და რაც გინდა ეგ არის თავისუფლება. აი ნახე როგორი სიტუაცია მე აბსოლუტურად ვიზიარებ შენ პათოს, მაგრამ რა არის იცი თვითონ ილიამ იცოდა რომ დასაწერა და კი მან ეს ჩვენ დაგვიტოვა, მაგრამ რთულია ესე ცხოვრება და რთული როა ვხედავთ ხო? ვერ ვახერხებთ ამას. მე მაინტერესებს მიზეზი. მე შენ მეუბნები ნახე რომ იმისათვის რომ სიმსივნე დღეს გაქვს სიმსივნე და სიმსივნე რო არ გაგიჩნდეს, ამიტომ ესე უნდა გააკეთოს და მე გეუბნები რომ სიმსივნე რომ აქვს. ეხლა რა ვქნა როგორ მოვიდა. ამალიც ამ სივსივნის წამალი აქ ილია ჭავჭავაძეს უწერია ამ სივსივნის წამალი და გეუბნება რა მიმართულებით უნდა განვითარდეთ და ეს თავის ცხოვრებაზე გამოცადა და არა მარტო თეორიულ პრაქტიკით იცის. ჩვენ დღეს გავიწყდება რომ იმ ილიას პერიოდის რა დისკუსია იმართებოდა და ილიას პერიოდში საზოგადოების მაშინდელი საზოგადოების უმრავლესობა ამას ხალხს უსვამ უმრავლესობა მოშხამული იყო სოციალ-დემოკრატიული მარქსისტული თუ არამარქსისტული იდეებით და საუბარი იყო რაზე? საუბარი იყო პირველი. რადგანაც ღმერთი გწამთ, ნახეთ დღევანდელობას როგორ გავს. ღმერთი და აღსარელობის გამო ხდება ყველა ჩხუბი და უბი და არ გვინდა. რადგანაც სახელმწიფოთა შორის ომი არის თავარი უბედურება და არ გვინდა სახელმწიფო. მესამე, რადგანაც კერძო საკუთრება არის სწორედ ის, რომ არ გვინდა. მეოთხე, ოჯახი, რადგანაც ასეთი ისეთი უნდა ოჯახი, ასე ვთქვათ, მიაწოვო და ამაყოლე გარემოება და მესამე, ადამიანი ბუნებით გაჩენილია როგორც მგელი და თუმცა საჭიროების მეხუთე ჭირდება უნდა რა ქვია მეორე ადამიანს და ილა ჭავჭავაძეს აქვს ძალიან კარგი ფელეტონი ამასთან დაკავშირებით პასუხი გომართელის ფსიქოლოგია და ფილოსოფია და ჯორჯაჯის ფსიქოლოგია. ილა პასუხს სცემს ამ ყოველივეზე. შესაბამისად, ახლა ნახე რა ხდება. ეს არის იმ და ილიამ შეიძლება ვერ გაიტანა ეს, იმიტომ რომ ამ საზოგადოებაში, როდესაც მან პარტიის შექმნა გადაწყვიტა და მოკლეს ამის გამო, სამწუხაროდ ის პარტია 10 წლის მერე დაარსდა და შესაბამისად სოციალ-დემოკრატებს უკვე აღებული ჰქონდათ ხელში ყველაფერი და აი ერთ-ერთი ჩვენი ამ პარტიის ჩვენ პოლიტიკური წინაპარი ჩვენი წერს რომ ცენ დიდ ქალაქებშიო ჩვენ პროპაგანდას აზრი არ ქონდაო და ამიტომ ხალხი პერიფერიებში წავედით სანამ ჯერ კიდე ქართული სული იყო შენარჩუნებულიო ეს მაშინდელზე დღეს ჩვენ უკეთეს მდგომარეობაში ვართ პირველი ილია ყავს ვიცით რა უნდა გავაკეთოთ და მეორე დღეს უმრავლესობის გონება არ არის მოშხამული
დღეს იგივე ახალგაზრდობის ძალიან დიდი ნაწილი არის ძებნის პროცესში. ჩვენი ამოცანა მას შევთავაზოთ, როგორ მისმა უწმინდესობამ ჩვენ შემოგთავაზა, რომ აი შვილო, აი ამას მიაკითხე. ჩვენც ასევე ჩვენი ცხოვრება, ჩვენი აი ამას ვერ თავაზობ. აი ეს არის რომ აი ამას ვერ თავაზობ. ამითი სარგებლობენ სხვები. აი სწორედ აქ არის საქმე და ესე ჩვენი პრობლემაა. ესე ჩვენი პრობლემაა. იმიტომ რომ ჩვენ ვერ შევქმენით ის პლატფორმა, სადაც შესაძლებელი გახდებოდა სწორედ რომ აი ეს ადამიანები მოზიდული იყო და წაეკითხა და ენახა და მაგალითები მოგოყოლა და ასე შემდეგ. და სწორედ ამიტომაც არის რომ ეს დღეს რო გამოდიანებს ფსევდოლიბერალები და ლიბერალიზმზე ილია ჭავჭავაძის ხედვები დღეს თავიდან ბოლომდე ემთხვევა კონსერვატორებზე და ლიბერალიზმზე ილიას ხედვები დღეს თავიდან ბოლომდე ემთხვევა და განასხვავებს ჭეშმარიტ ლიბერალს და წყვილ ლიბერალს. ჩვენ რასაც ფსევდოლიბერალს ამბობს იმას, რომ ლიბერალი, ჭეშმარიტი ლიბერალი სწორედ ის არის, რომელიც უარყოფს მხოლოდ იმისთანაც ძველს, რომელმაც უკვე მოჭამა თავისი თავი. თავისი თავი რომ მოჭამა. არა ისტორიას, არა კულტურას, არა ფესვებს, არა ღირებულებებს. მოჭამა და თვირეთ არის ცხოვრების გზაზე გადებულიო, აი იმას უარყოფს. ისევ როგორც კონსერვატორიო. კონსერვატორი ინარჩუნებს მარტო იმ ძველსო, რომელიც თანამედროვე ცხოვრებისთვის არის აუცილებელი და შესაბამისად აი ეს ორი ჭიდილი ისე როგორც სხვა იდეოლოგიური შემადგენელი განაპირობებს იმას, რომ საზოგადოება შემდეგ საერთო აზრამდე მიდის და კონკურენციის პირობებში ხდება ნორმალური საღი-აზრის გამარჯვება. აი დღევანდელ ახალგაზრდებს სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევთავაზეთ. დღევანდელი საზოგადოება ჩვენგან განსხვავებით ცოტა მომხმარებლური საზოგადოებაა. ჩვენ საბჭოთა კავშირის მიმართ ჩემი დამოკიდებულება იცი და ყველაფერი, მაგრამ ჩაკეტილ სივრცეში ჰეროიკის ელემენტები უფრო მეტი იყო. მართალია კოსმონავტები და პავლიკა მოროზოვები და ისინი იყო წარმოდგენილი, მაგრამ განაპირობებდა იდეოლოგია. ჰეროიკა იყო და შესაბამისად ჩვენ ვეძებდით ვიღაცა პაულობდა პავლიკ მაროზოვს და მის გზაზე იდგა, ვიღაცა ქაქუცა ჩოლოყაშვილს პაულობდა, როცა პირველად ქაქუცა სურათი რო გამოვიდა, ყაჩაღების სურათი. რა თქმა უნდა, ხო, მაგრამ ნახე პავლიკა მოროზოვის ფსიქოლოგია არა ვისთვის იყო ხა რას ლაპარაკობ? ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებისთვის ეს იყო, რომელიც კარიერულ წისვლაზე საუბრობდა. ეს მოკლავ დედავს, მოკლავ მამა რევოლუციას და ასე შემდეგ და ის ხალხი დაწმინდაზე ესვენა. დაწმინდაზე ესვენა, ვინც ამას წერდა, ის ადამიანები და ძალიან ბევრი, აი დღესაც ხდება ხშირად გაფეტიშება, რომ რა კარგი იყო თბილისი მაშინ და ეხლა ხანდახან ვეუბნები, რითი იყო კარგი, ადამიანები რო ერთმანეთთან ახერხებდნენ ურთიერთობას, ეს სხვა თემაა. თორე ის ქვეყანა, ის სახელმწიფო, რაც ოთარჭილაძემ თქვა, ჩვენ თავისუფლებამ კი არ მოიტანა ეს ჭუჭყიო. თავისუფლებამ ამოატივტივა ის ჭუჭყი, რომელიც საბჭოთა პერიოდში დაგროვდა. აი ეს ჭუჭყი ამოტივტივდა. და სწორედ ამ ჭუჭში მარგინალი დაბოგმილი ადამიანები, რომლებიც ხელმოцаრულები არიან სხვადასხვა მიმართულებით, რომლებიც ვერ შეძლეს თავის რეალიზება, ყველა გადაერთო ანტიეროვნული ღირებულებების პროპაგანდაზე. მამუკა, მოდი მაშინ შენ ციხე ჩემი დამოკიდებულება საბჭოეთის დროს, ხო ხა ბოზდაბოს კაკები. ისამა კაკები, მაგრამ აი ნახე რამე გითხრა, ყველაფერი ხო შედარებითია. კი. ხო? აი მაგალითად აი პატარა ბავშვი ხო, რომლის ბავშვობასაც ჩვენ ვუყურებთ და მე ვიხსენებ ჩვენს ბავშვობას, ხო? აი ნახე, აი შეადარე. ცუდი იცი რა არის? ცუდი ის არის, რომ ამ ჩვენი შეცდომების გამო, ხო? ეს რომ ჩამოგვეღვენთა ჩვენი იდეოლოგია, რაღაცა, ეს ხო ჩვენი ბრალია, რომ ჩვენი მონაპოვას ვერ გაუფრთხილდეთ, ხო? აი ნახე, ყველაფერზე ამბობ, რომ ჩვენი ისი ჩვენი ბრალია და ისე რომ აი ამ შეცდომების გამო თუ ჩვენ არ განვაპირობეთ, ხელი შევუწყვეთ დღევანდელ მდგომარეობას და დღევანდელი თბილისი მოგწონს. მე არ მომწონს დღევანდელი თბილისი. იცი რატო? თბილი აღარ არის, ჩემი თბილისი ცივისია. ბეტონები. ადამიანები, რომლებიც თითქმის ერთმანეთს არ უღიმიან და ეხლა ხო საერთოდ აღარც უნდა მიესალმო, ხელი უნდა დაარტყა, შორიდან აღარ უნდა მიხვიდე. აი ეს პრობლემაა. პრობლემა აღიარებთ რომ ეს პრობლემაა.
მაგრამ აქაც ისტორიული პარალელი უნდა მოვიშველიოთ. როდესაც ებრაელებმა გადაწყვიტეს ეგვიპტიდან წამოსვლა და სხვადასხვა მინდა აქვე აღვნიშნო ის გარემოება რომ ეგვიპტიდან ებრაელების წამოსვლა ეს არ არის ერთჯერადი აქტი ერთი ერისა ერთი ქვეყნისგან ეს არის კეთილდღეობაში მყოფი მონის წამოსვლა ახმულ თავისუფალ ქვეყანაში და აი ამ აი ამას ეს არის მონის სიტუაცია ამას შევხედა ჩვენ ამ კუთხიდან პირველი რაც აი მოსემ და აი ნერუც ამბობდა იმას რომ ყველაზე საზღარია ის ინტელიგენცია რომელიც გამოზარდა დამპყრობელმა და ასე შემდეგ აი მოსემ როცა პირველად გააჟღერა რომ წავიდეთ რა გააკეთა ფარაონმა ჩვენ ენაზე რო გადმოვიტანოთ გაუზარდა გადასახადები დაუმძიმა შრომის პირობები რის გამოც საზოგადოების ებრაელის დიდი ნაწილი დაუპირისპირდა მოსეს მაგრამ მოსეს ღვთისგან მოძებული მადლით ისე როგორც ჩვენ ამ 30 წლის განმავლობაში უფალმა მრავალი სასწაული გვაჩვენა ეს ხალხი ეს გვაჩვენა ახლა დღეს სულ ცოტა ჩვენი ზიარები და უსმინდესო და მრავალი ასეთი წამოყვა მაგრამ მთელი ამ ხნის განმავლობაში სამწუხაროდ მუდმივად იყო ყოველი პრობლემის წინ ხომ არ დაბრუნდეთ მონობაში აი მამარდაშვილს ჰქონდა ერთი ასეთი ფრაზა რომ მონასო თუ არ ვწდები მამარდაშვილის არის მონასო ბორკილების სტაბილურობის გარანტია გონიაო აი ჩვენ სწორედ ეს სტაბილურობის გარანტია გვქონდა და არა მარტო სტაბილურობის გარანტია გვქონდა არამედ ჩვენ ფსიქიკაში მონა იყო ბიზია თომა ჩამოძენძილი გაუბედურებული მშიერი და თავის თავს ვერ უკეთებდნენ პარალელს გამზღარ ჩაცმულ განათლებულ თანამედროვედ მოაზროვნე კარგ ბინაში მაცხოვრებელ ადამიანთან იქ სულიერ მონობაზია საუბარი და არა ჩამოძენძილზე და მშიერზე და ამა ეს ადამიანები პირველივე პრობლემის წინაშე ხო მაშინვე დაიხიეს უკან ეს პროცესი მიდის დღესაც მაგრამ მოსემ და მისმა მომხრეებმა ეს ისწავლეს შკვა და ახალი თაობის განათლება დაიწყეს. ჩვენ ხშირად გავიგონებთ რომ 40 წელი ჯერ არ გასულა და აი 40 წლის არა 40 წლის განმავლობაში მოსესთან მყოფი ადამიანები ისუნავე ქალები სხვები და სხვები რომელსაც ჯეროდათ რომ უფალი არ გაწირავდა მათ და შეიყვანდა ახმულ ქვეყანაში სწორედ ამ ახალგაზრდებთან ერთად ქმნიდა იმ ჩვენ ენაზე გადმოვიტანოთ ახლა რასაც ილია ჭავჭავაძე ბრძანებდა და თვითკმარ და თვითმართვად საზოგადოებრივ ჯგუფებს რომელმაც სწორედ აიღო შემდეგ იარაღი და შევიდა ახლა ხო ხედავ ნახე ეს გზა უნდა გავიაროთ მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ აი ხო და ამიტომ გითხარი ნახე ამ პოლიტიკურ კორტნაობაში ხო ეს კორტნიან ერთმანეთს ჩვენც ვართ ხო ამ პროცესში ჩართული ამ ძიძგილაობაში ამ დროს ხო ვინც ერთმანეთს ებრძვის აი ეს ხედულობაში მაგნაცები ევრონაცები და უშოთ ქართულოცება ამათ იდეოლოგიური დირექტორი თითქმის ერთი ყავთ და ამიტომ ნახე რა ხდება ჩვენ ქვეყანაში ყველაზე მნიშვნელოვანი ანუ ახალგაზრდები კიდე ღმერთს მადლობა რომ ჩვენ ყავს ესეთი ახალგაზრდები თვითონ რომ 1000 უდრის თავისი რწმენით თავის შემართებით და თავის განათლებით მაგრამ ძირითადად აი სწორედ ეს არის პრობლემა ჩვენ ვერ ვქნით იმ სიტუაციას რომ ამ ახალგაზრდებმა მიიღონ ის განათლება რომელიც არის ამისთვის აუცილებელი ჩვენ ვიმყოფებით ისე მდგომარე უდაბნოში ხეტიალის მდგომარეობაში და ყავს ყინვალი ახალგაზრდობა უბრალოდ ამ ახალგაზრდობას უნდა ვაჩვენოთ სწორი გზა როგორც პირადი მაგალითით ასევე იმ განათლების მიცემით რომელიც მას ამ საქმისთვის ჭირდება დღეს განაცუდი ადამიანები არიან ჩვენს გარშემო ანდა თუნდაც ის ხალხი ცუდი ხალხი იყო უბრალოდ ის ხალხი პირად კეთილდღეობას და აი პირად უსაფრთხოებას უფრო მაგლა აყენებს ვიდრე გარანტირებულ საზოგადოებრივ წინსვლას და ეს არის სწორედ ეგვიპტის ხიბლი ეგვიპტე ხიბლია ეგვიპტე არის მთაზე აშენებული ლამაზი ქალაქი რომელიც ჭყიალებს გულავი რაღაც კარგად ყოფნა და იქ კი არ იყო ასე რომ ის მონა კი ერქვა იმ ებრაელებს მაგრამ სამუშაოც ჰქონდა საკმაოდ მაღალანაზღურებადი მდიდრებიც იყვნენ ლოცულობდნენ კიდევაც წინაპართა ძულებს და საფლავე პატივს სცემდნენ იოსების ინახავდნენ ბატონო და წინს კითხულობდნენ ის გაუნათლებელი ხალხი არ იყო და საერთოდ მლოცველი ხალხი იყო. აი შევადაროთ ჩვენ დღევანდელ ყოფას, მაგრამ სულით ისინი იყვნენ იმის რა ქვია ეგვიპტის შვილები, მათი მოქალაქეები იყვნენ.
და ამიტომ გაუჭირდათ თავისუფლება პასუხისგებლობა. თავისუფლება სწორედ იმის განსაზღვრაა, რომ შენ თავზე აიღო ლიდერობა ძალიან რთული თემაა, აიღო შენ თავზე გადაწყვეტილებები და აგერ ამ ხალხს ურჩევნია დღეს ვინც არის პოლიტიკაში არსებულ რეალობაში მოძებნოს გზა და თავისი ენერგია და ცოდნა წარმართოს პირადი კეთილდღეობისას. სანამ ჩვენ გამოსავალს ვეძებთ გამოსავალი არის რაც კაცობრიობა მოიგონა, სხვა გამოსავალი არ არსებობს. ეს არის რომ ყველამ ერთმა და თითოეულმა ცალ-ცალკე შექმნას თვითმართველი ის მოძრაობები, ჯგუფები, რომლებსაც შეეძლება მოემზადება იმ ამოცანების გადასაჭრელად, რაც ჭირდება ქვეყანას, ამ გზით წავიდა მთელი მსოფლიო, ამ გზით წავიდა ამერიკის შეერთებული, როცა უყურებთ იგი ამერიკის შეერთებული შტატებს თუ სხვა ქვეყნებს, ამ გზით წავიდა დაჯდა ხუთი კაცი, ჩვენ გვინდა ასეთი სახელმწიფო, გეგმა ზომიერად დაიწყეს ამ სახელმწიფოს შენებლობა, თუმცა პრიორიტეტებით, იქ სადღაც ყაჩაღობები ხდებოდა, იმაზე თვალი დახუჭეს. მერე რომ შერიფების ინსტიტუტი რომ გაძლიერდა, იმაზე უკვე თვალი აღარ დახუჭეს. როდესაც ქურდობები იყო და დადგა ფოსტის უსაფრთხოების ფოსტის შესახებ კანონი მიიღეს და ის გახადეს. ანუ ყოველ დღიურად როგორც ილია ჭავჭავაძე და სხვადასხვა დაქვემინდა აღნიშნო ილიას სიდიადე კიდევ ის არის რომ 150 წლის წინ ის წინასწარმეტყველა რომ დასავლეთის ლიდერი გახდება ამერიკა და დროზე დაიწყეთ მასთან ურთიერთობაზე ფიქრიო. აი ესეც იმ პერიოდში როდესაც ევროპა ღვინავს რო იტყვიან ილიამ დაინახა და ეს არგუმენტირებულად დადო. ამიტომ ჩვენ ამ გზით უნდა წავიდეთ. პრიორიტეტები რა გვაქვს დღეს რამე ერთი სახელმწიფო ინსტიტუტი ჩვენ წინაშე დგას ახლა ამოცანა. რამდენი წელია ჩემთან სტუდიაში ამბობ, უნდა შევქმნათ რატო ვერ ვქმნით მას, რატო აი ეს უკვე ჩვენზეა და სანამ არ შევქმნით ამას არ ეშველება. სხვა უფრო იოლი გზა, უფრო სწრაფი გზა თითქოს აქ პროფესორო ჩვენ 30 წლის განმავლობაში გვინდა უფრო იოლად გავიდეს და აგერ გეუბნება ილია, გეუბნება წმინდა წიგნი გეუბნება, არ არსებობს სხვა გზა. დღეს ჩვენ წინაშე დგას ამოცანა. არის მონოპოლიზებული პარლამენტი. არის ქაოსი პარლამენტი, რომელიც თავის ფუნქციას ვერ ასრულებს და აქაც თუ გაიგებ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივ სიტყვას. დანარჩენი არის გადასული, შენ ასეთი იყავი. დგას ამოცანა, რომ ერთი ასე ვთქვათ, რაღაცა ჯგუფმა მოახერხოს, რომ გაარღვიოს თვითმართვადმა დამოუკიდებელმა ჯგუფმა გაარღვიოს ეს პარლამენტის ბარიერები და პარლამენტში ითქვას სიტყვა, რომელიც ჭირდება ჩვენ ქვეყანას. ითქვას იმის შესახებ, რასაც დაუშვათ თვითმარი ვერ გაარღვევს თუ ხალხმა ხმარ მის. ხალხის და საზოგადოების და პიროვნებების ერთობაზე ვსაუბრობ, აბა ძალა თუ არ იქნა ინდივიდი ინდივიდი ერთი გზა შეეკრას ვიღაცას და ვიღაცა გუდურასავით შეიტანოს და თავის პირად ცხოვრებაზე ეზრუნოს. შემდეგ გება მეორე ამოცანა. თუ ეს ჯგუფი გავა, მცირედი მაინც, თუნდაც 2-3-5% ამას არ აქვს გადამწყვეტი მთავარია რომ გაარღვიოს. პირობითად ვამბობ რა. დგება ამოცანა, მოდი ახლა საზოგადოების ორგანიზება, აი ერთ წელიწადში თვითმმართველობის არჩევნები მოდის. და თვითმმართველობას მივხვდეთ. საკმარისია ერთი რომელიმე სახელმწიფო ინსტიტუტი. აი 30 წლის განმავლობაში ჩვენ არ აგვყავს არც პარლამენტი, არც თვითმმართველობა, არც დამოუკიდებელი მთავრობა, ყველა სამწუხაროდ ერთ ადამიანზეა აკიდებული რა, რაც თავისთავად განვითარების საშუალებას არ იძლევა. აი სწორედ ამიტომ ამოცანა არის რომ აი ეს ინსტიტუტები განავითაროთ. აი თვითმმართველობა უდიდესი მნიშვნელობის ინსტიტუტია. აი ამერიკაში ნებისმიერ ქვეყანაში აიღე. აი ახლა მაგალითად ჩეხეთში იყო პრობლემები, სხვაგან იყო პრობლემები, ვერ წარმოუდგენიათ ჩვენებს ვერ წარმოუდგენ ქალაქის მერმა მიიღო გადაწყვეტილება და არ უკითხავს პრეზიდენტისთვის. აი ჩვენთან ამის წარმოდგენა შეუძლებელი არა და ეს არის ცხოვრება სწორედ. არა, ეს კახიკალედიც არ ეკითხება სალომე ზურაბიშვილს. ახლა სალომე ზურაბიშვილი სხვა მოქმედ პრეზიდენტებს ვამბობ. სწორედ ამიტომ თვითმმართველობა, შემდეგ მოდის უკვე საპრეზიდენტო, შემდეგ მოდის სხვა თემები და აი ასე ნაწილ ბიზნესის თავისუფლება და ასე შემდეგ. მე შეგახსენებ იმ პერიოდს, როდესაც საკმაოდ მძლავრად, საკმაოდ სერიოზული ჯგუფით იყავით პარლამენტში, ხო?
საკმაოდ სერიოზული ჯგუფი. საკმაოდ სერიოზული ჯგუფით ვიყავით. და რატო ვერ მოახერხე? აი მოახერხეთ. გარღვევა, მაგრამ ინსტიტუტი თქვენი შექმნილი სად იყო? მე შემიძლია გითხრათ, ნუ ჯერ ესეთი მთელი პარლამენტის 10% ვიყავით, მეტი არა, მაგრამ ისეთი ენერგია და ჩვენი გამოცდილება იყო, რომ ვადარებთ მაგალითად თქვენ 10% და დღევანდელი მე მაგალითად გეტყვით დღევანდელ მაშინდელ სიტუაციას შევადაროთ ჩვენი ზემოქმედების შედეგად მიღებული კანონმდებლობა დღევანდელ კანონმდებლობას ან ჩვენ შემდგომ კანონმდებლობას. აი სწორედ ასე როცა ვლაპარაკობთ 95-99 წლების პარლამენტი შემიძლია ვთქვა რომ და სახელმწიფო კანონთან მიმართების თვალსაზრისით ყველაზე უფრო ჩამოყალიბებული იყო ნებისმიერ ექსპერტ, ნებისმიერ ეკონომისტ კითხეთ საბიუჯეტო წესრიგი როგორი იყო. ყველაფერი იყო. იგივე თემა მაგალითად დღესაც ჩვენ საერთოდ არ საუბრო 20 წელიწადია სახალხო პარტია არ არის პარლამენტში და არც გაჟღერებ აფხაზეთის თემა სესიაში ერთხელ ან ორჯერ ყოველთვის დგებოდა. ცხინვალი საკითხი თვითონ ფრაქცია იყო, აფხაზეთის ფრაქცია იყო. დგებოდა და გამოდიოდა. ნებისმიერი სხვა საკითხები ბიუჯეტის თემები, ბიუჯეტის უკანონო ხარჯვაზე, ანუ ბიუჯეტს ზევით ხარჯვაზე. ის კი არა რომ ბიუჯეტს ზევით ხარჯვაზე. მაგრამ არ შენარჩუნდა ძალიან ცოტა ვერ შენარჩუნდა, ხო? სახალხო პარტიის ტიპის ორგანიზაცია აღარ აღმოჩნდა იმ პარლამენტში და კიდევ ერთი სხვათა შორის ამას ხაზი მინდა გაუსვა რა, გათავხედა ხელისუფლება. მაშინ მეტ-ნაკლები ის ქონდათ ბარიერი ქონდათ, იმიტომ რომ იქ მყოფი ადამიანები პატივს სცემდნენ ხალხს, რომელიც დამოუკიდებლობისათვის იბრძოდნენ, რომელსაც თავის თავზე ცოტა კომპლექსიც ქონდათ. მე მაშინ რაიკომში ვმუშაობდი, ესო ციხეში და დღეს არის ის ხალხი პარლამენტში, რომელსაც საერთოდ ეს მორალური გადახაზულია. არც ისტორია არ აქვს, არც ბიოგრაფია არ აქვს. ესაც ხნის პრობლემა და ესე სწორედ იმიტომ რომ საზოგადოებამ ამის უფლება მისცა. საზოგადოებამ ჩათვალა თუ სახალხო პარტიის ნაირი აღარ იქნება პარლამენტში და სხვათა შორის ბიზნესზე მინდა ვთქვა. იმ ხალხმა იმ მომენტში, როდესაც ისევ მოქალაქეთა კავშირს შევანაძეს და სააკაშვილს დაუჭირეს მხარი, აი სწორედ თვითონვე გამოიჭერეს ხელი, იმიტომ რომ როდესაც სააკაშვილს ალტერნატივა აღარ ყავდა პარლამენტში, შესაბამისად მიიღეს მონოპოლიზმური სისტემა და მილიონები ჩაატანინა უკან. აი ჩვენ ხალხს იმის განცდა არ აქვს, რომ ნუ შექმნი მთელი ბიზნესის ფსიქოლოგია არის ერთ კალათაში ნუ ჩადებ კვერცხებს. იგივე ხდება პოლიტიკაში. გარანტია იმისა, რომ სამართლიანობა იქნება დაცული მრავალპარტიულ ძლიერი პოლიტიკური პარტიის პარტიების პირობებში. არის გარანტირებული. მაგრამ როცა შენ კეთილდღეობას ერთ ადამიანზე აგებ, საბჭოური სტილი რაც არის, ეს უკვე რისკიც არის. შეიძლება გააწყდა ბევრმა დიდი ფული იშოვა, მაგრამ იმის რისკიც არის, რომ გაბრალდეს მართველი და კი, რა თქმა უნდა და ეს არის ჩვენი მოცემულობა. სამწუხარო რეალობა მე მახსოვს არ დამახსოვრება შევარდნაძემ თქვა ერთხელ ერთ-ერთ შეხვედრაზე დემოკრატიას მე მასწავლიან და ესენი უცხოელები რო ჩამოდიან და ვეუბნებიან რომ მოდი მივიდეთ ახლა ჯიხურთან მაშინ უფრო გაზეთები იყო ვიდრე ტელევიზიები და ის რა ქვია ნებისმიერი გაზეთი გადაშალეთო იწყება ჩემი გინები ლანძღვით თავდება ჩემი ლანძღვი და მაშინ მახსოვს ახალთაობაში სტატიაც კი დავწერე მაშინ ეგ მუშაობდი ვეღარ გავიგეთ ეს ეხლაც შევარდნაძეს საქმეს როგორ ვაკეთებ როცა სიმართლეს წერთ თქო ხო ანუ ისი თქვა მინდა იცი რომ ძალიან ადვილია манипуლირება როცა არის გაჭირება როცა არის სერიოზული სიდუხჭირე სერიოზული პრობლემები და ნებისმიერი ხელისუფალი არ არის ობიექტური რეალობა ჩვენი პრობლემა იმაში არის ეს რომ იყოს ობიექტური რეალობა, მაშინ გაგებით მოვეკიდებოდი ჩვენ ამ საკითხს და რა ვქნათ, ყველას გვიჭირდა ყველა ობიექტური რეალობა. ეს არის ხელოვნურად შექმნილი. კი, მაგრამ არსებობს. ხელოვნურად არსებობს და სწორედ ხალხისთვის ეს რეალობაა და სწორედ ამ ხალხს მიმართავ ბატონებო, ამის საფუძველი არის პოლიტიკური მონოპოლიზებული სისტემა. და სანამ პოლიტიკური მონოპოლიზებული სისტემა იქნება, ალბათობა იმისა რომ თქვენ იყოთ გაჭირვებაში დიდია. როცა ვახსენეთ ჩვენ ეგვიპტელთა გამოსვლა, ეგვიპტიდან ებრაელთა გამოსვლა, დაუმძიმა ცხოვრების პირობები, სწორედ იმიტომ რომ თავისუფლებაზე არ ეფიქრა. დღესაც იგი ფარაონის ფსიქოლოგიაა,
რომ ჩვენ ვიყოფებით ურთულეს მდგომარეობაში, რომ არ ვიფიქროთ თავისუფლებაზე, არ ვიფიქროთ იდეაზე, არ ვიფიქროთ იმ პარტიების ხარდაჭერაზე, რომელსაც შეუძლია თქვენი ამ მდგომარეობიდან გამოყვანა და ვიფიქროთ იმაზე, რომ ოცნებას თუ არა, მაშინ ყველაზე მეტად ვიწმას ლანძღავს გაბოროტებულმა იმას დაუჭიროთ ხარი. და ის კი უკვე აქაც ხშირად გვეშლება ის რომ ის ვინც ლაძღავს სხვადასხვა შეკვეთა აქვს რომ გალანძღოს სწორედ იმიტომ რომ თქვენ შეგიყვანოთ შეცდომაში და შესაბამისად როგორც ჩვეულებრივად რომ შედიხართ მაღაზიაში და დავუშვათ დევს 20 სხვადასხვა სახეობის პური და ყველა არის ერთი გარხნიდან ერთ-ეგივე სომის მოზელილი. უბრალოდ შეფუთვაშია განსხვავება. ვიღაცა რადიკალია, ვიღაცა ლიბერალია, ვიღაცა მემარცხენია, ვიღაცა მემარჯვენია. სამ ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი, უბრალოდ იცი რა არის, ძალიან სასაცილოა ხოლმე, როდესაც ადამიანები, რომლებიც იყვნენ დაუშვათ იმათი წინააღმდეგი, ვინც 2011 წლამდე, 12 წლამდე იყო ხელისუფლებაში, დღეს იმათთან ერთად ებრძვიან ამას, მერე გავადრო და ამასთან ერთად შეებრძოლებიან სხვას. აი, ამიტომ ადამიანები და პოლიტიკოსები ყველა უნდა ჩამოყალიბდეთ. ნახე, უზნეობას უყურებს მთელი ერი. აი, უზნეობის როგორი დოღიაო, ხო, ადრე იყო ესეთი გამონათქვამი. და ეს ვითომც არაფერი. თავისუფლება თურმე არის უზნეობა, მეტი კი არაფერი. აი, სწორედ ეს არის ჩვენ პავლე მოციქულიდან ვიცით, ხო, ნუ გამოიყენებ თავისუფლებას ბოროტების აფარად. დღეს სწორედ ეს თავისუფლება ჯერ ესეთი ჩვენ თავისუფლება ისე ილიას ჩაჭავდა განსხვავებით და ვის თავისუფლება არის პასუხისმგებლობა. უდიდესი. თავისუფლება არის თვითონ სიტყვაზე პასუხისმგებლობა. გამოხატვის თავისუფლებაზე როცა ვსაუბრობთ, იქვე თუ არ იქნა აზრის ჩამოყალიბების თავისუფლება, მაშინ გამოხატვის თავისუფლება დამანგრეველი ძალაა. აი აზრის ჩამოყალიბების თავისუფლება რომ ექნება, ანუ ყველა წყაროდან ინფორმაციის მიღების საშუალება, ანალიზის საშუალება, აი მაშინ არის ჩემ გამოხატულ აზრს მნიშვნელობა. ისევე როგორც თავის დროზე, როცა იგივე დემოკრატია რო საუბრობთ, დემოკრატია იმ ქვეყნებში, სადაც ძველი ათენი და ასე შემდეგ დემოკრატიაზე იყო საუბარი, იქ დემოკრატიაში მონაწილეობდნენ თავისუფალი ადამიანები, მხოლოდ მოქალაქეები. ხა დღეს ახლა ამის ხსენება სოფლიოში მიმდინარე პროცესებიდან სარისკოა, მაგრამ მონას არ ქონდა ხმისუფლება დემოკრატიაში. დღეს ეს რო გადმოვიტანოთ აქეთ და რადგანაც მონობა ქრისტემ გაანთავისუფლა ყველა და არ არის რა ქვია მონობა და დედაკაცობა, წარმართობა, ურიობა და ასეჩნა თანასწორი ვართ. დღეს აზროვნების სიღრმე განაპირობებს ჩვენ თავისუფლების ხარისხს. ამიტომ ყველა და ქართველი კაცი ნიჭიერია. ქართველმა კაცი უნდა დაფიქრდეს, აბა სად არის, აბა როგორ არის, ის რა მდგომარეობაში ჩვენ ვიმყოფებით. როგორ თქვი, თავისუფალი ქართველი სიღრმე რას აძლევს? აზროვნების სიღრმე აძლევს. ხო და აზროვნები, აი და ნახე, ეს გენეტიკური გვაქვს. ჩვენ ახლა არანაირი ამის არ არის. ნახე და აზროვნების სიღრმეს სხვები აი რაშია საქმე უბედურება. არ არის, ილია ჭავჭავაძემ ისევ ილია ჭავჭავაძეს უბრუნდები, რომელმაც თქვა რომ ჩვენი ლიბერალებიო ეს ტყუილი ლიბერალები ასე ვთქვა. როგორც ილია უზავდა და მას ერთ-ორ სამ ფრაზას მოკრავენ ყურს გარეთო და მე იმ ფრაზას ატრიალებენ და იმ ფრაზით აბურანებენ საზოგადოებას რა. როგორც სწორედ ამაშია, როგორც ეს ბოლშევიზმია. ეს არის ბოლშევიზმი, როდესაც ლოზუნგი დაუშვათ მიწა გლეხს, ფაბრიკა, ქარხანა, მუშას და ასე შემდეგ, შვიდობა და ასე შემდეგ. ესე იგი, არც მიწა ღირსებია გლეხს აართვეს ყველაფერი კოლექტივიზაციით. ფაბრიკა და ქარხნები ხო ჩამოართვეს ყველა და ომი აი სწორედ მე გაჩაღდა არ გაჩერებულა. აი სწორედ ეს მომენტები არის. ასეთივე ლოგიკით გამოდის ეს ადამიანები 2-3-4 ფრაზას დაიზეპირებს და აბურანებს ამ საზოგადოებას ახალგაზრდებს და აქაც კიდე როცა ჩვენ ახალგაზრდებზე ვსაუბრობთ რა, ჩვენ ხო ვიყავით ახალგაზრდა. ჩვენ ხო 19-20 წლის ენერგიით სავსე ადამიანს, რომლის რომანტიულ ბუნებაში არის მიამბოხეობა, რომელსაც უნდა რაღაცა ეფექტური თვითდამკვიდრება უნდა, რომელსაც უნდა რომ დაინახოს თავისი თავი საზოგადოებაში და გარშემო ამ ადამიანებს ამ დროს შეაჩეჩებენ ამ არასწორ მიმართულებას. აი ხო და ეს არის ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ყველასია. იმიტომ რომ ამ ხალხს ლამაზა თანამედროვე ენაზე, დავუშვათ ჩემთვის ილია მშობლიურია იმ ენაზე, მაგრამ თანამედროვე დონეზე. რატო თარგმნიდა?
რატო თარგმნიდა ქართველი რა ქვია ყველა ნაწარმოებს ქართულად რატომ გადაიყვანეს მხედრულზე ძველ ქართულის იმიტომ რომ ჩვენ გაგვი რატო დღესაც აი ციგნები გამოდის რატო ადაპტირებული ციგნები სხვადასხვა რომ მარტივად გავიგო თანამედროვე სიტყვებით გავიგო აი ამას უნდა მივაქციო და სამყარო დრო ამოიწურა უნდა მივცეთ საშუალება რომ აი მივიდნენ ილიასთან და მივიდნენ ჩვენ წინაპრებთან იმ ღირებულებებთან და დაინახავენ რომ აქ არის სწორედ ის სიმართლე რაც ღირებულება რომანტიზმის ინტერესის და აქ დამკვიდრება მათთვისაც უკეთესია ქვეყნისთვისაც და ჩვენი მე ამბახე სული მაშინ სწორედ იდეოლოგიამ შეავსო აი ამ იდეამ წამოწედია შესაბამისად სწორედ აი დღეს ხდება ამ არასწორი იდეოლოგიით მათი წაყვანა და ახალგაზრდული ენერგიის გამოყენება მიცემა რომელიც აი ეს ენერგია შეიძლება დამანგრეველადაც გამოდგეს და ასაშენებლადაც და აშენებისკენ მიმართოთ ჩვენი კარგი ახალგაზრდების პრობლემა და მე ის თითოეული ახალგაზრდა მენანება ამისთვის თორე მე დარწმუნებული ვარ რომ უფალი არ მიატოვებს საქართველოს და ყველაფერს მაინც ისე აი რაც ეხლა აი ამ აღდგომაზე ხო თვითხილული იყო ყველას ვისაც შეძლო დანახვა დაინახა და იგრძნო ხო ეს შეძლო ესეთი ფრაზა ახალგაზრდას და ენანებოდა იმისთვის რა ქვია გზიდან ასθენისთვისო რა და ხდებოდა მაგრამ ენანებოდა რა ეკრა ხო და ისე რომ მე დარწმუნებული ვარ რომ თითოეული ჩვენი ახალგაზრდა მოექცევა და დადგება იქ სადაც არის საქართველო და ღმერთი და უფალი მაგრამ პროცესი ეს ხო პროცესია ეს ბრძოლის პროცესია ჩვენ მენანდება თითოეული მე არ მინდა ერთიც კი რომ დავკარგო ისევ და ისევ ახალ მიმართებები დავით აღმაშენებლის მერე ბრძოლები ხო გაიმართა ხო დაგვიყვეს ხო გამთავისუფლდით ანუ თავისუფლება ეს არის ყოველდღიური ბრძოლა ეს არ არის რომ ერთხელ ჩვენ რა გვინდა იცი ერთხელ ხმა მივეცი და მე ცხოვრება მექნება გარანტია არა ყოველდღიური ბრძოლა და ერთ წამსაც თუ წაუხრი ცხოვრებას ილიას მისარიყოს ცხოვრება ისე გაგთელავს როგორც დიდოელი ლეკი ნაბაც ამიტომ არ უნდა გავათელიდო საღამო იყო დღევანდელი ღამე ეძღვნება ილია ჭავჭავაძეს და ალბათ უფრო ძალიან ისი მალე შემეცი და უბრალოდ მინდა თქვა სამწუხაროდ ხა მანიშნებენ გავითიშებით უბრალოდ მე მინდა სამძიმარი გამოუცხადო ახალგაზრდა ბიჭის ოჯახს ნამდვილად კიდევ ერთი ტრაგედია და კიდევ ერთხელ საქართველოა ჭირის უფალი და მე ძალიან მენანება თითოეული სულად ვერწები და აი სწორედ აი რაც უბედურება ჩვენ დროსაც ხდებოდა სხვა დროსაც ხდება მაგრამ აი ასე ახსნებული და სისტემური ხასიათი სწორედ იმიტომ მიიღო რომ ამ ახალგაზრდების ენერგია მიმართულია ერთმანეთის დაპირისპირებისკენ აი ერთმანეთზე ზემოქმედების მოხდენისკენ შეგვიძლია ვთქვა ეს ახალგაზრდა მსხვერპლია ეს ახალგაზრდა მსხვერპლია თუნდაც იმ საზოგადოებისა რომელშიც ჩვენ დღეს ვიმყოფებით იმიტომ რომ აი ეს გაუტანლობა და ეს ერთმანეთის მიმართ რასაც ვაჩვენდა რასაც უყურებთ აი ეს აგრესია ეს ნერვული ცხოვრების წესი